ბათუმში მიკროავტობუსით მგზავრობა შესაძლოა 20 თეთრით გაძვირდეს მოთხოვნას, თავად სამარშრუტო ტაქსის მძღოლები აყენებენ. თვითდასაქმებულები ამბობენ, რომ საწოვის ფასის მნიშვნელოვნად გაზრდის შემდეგ ფუჭად მუშაობენ და მგზავრობის მოქმედი ტარიფი გაწეულ ხარჯებს ვეღარ ანაზღაურებს. მგზავრთა გადამყვანმა კომპანიებმა მოამზადეს შესაბამისი აუდიტის დასკვნაც. დოკუმენტი განხილვისთვის უკვე მიაწოდეს ბათუმის საკრებულოსაც, თუმცა როდის დაიწყება განხილვები იმაზეა დამოკიდებული, რამდენად ოპერატიულად შეძლებს საკრებულო დაკომპლექტება და მუშაობის დაწყებას. მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, პროდუქცია და სხვა საყოფაცხოვრებო ნივთებზე ფასების ზრდა, ინფლაცია უკვე ჩვენი ყოველდღიურობა გახდა. შესაძლოა გაძვირდეს მგზავრობაც. ამჯერად მომსახურების საფასურის გაზრდის ინიციატივით მიკროავტობუსების მძღოლები გამოვიდნენ. გაშხერებული მოთხოვნის მთავარ მიზეზად კი საწოვის ფასის მნიშვნელოვნად ზრდა სასახელებელ. თვითდასაქმებულები ამბობენ, რომ ისინი ფაქტობრივად ფუჭად მუშაობენ და მგზავრობის ამჟამინდელი საფასური გაწეულ ხარჯებს ვეღარ ანაზღაურებს. საწვავი გაძვირდა, ყველაფერი გაძვირდა. ნაწილით საწვავი 3.30 გახდა საწვავი ძმა. საწვავი მაწუხეს აბარაშობა ყველაფერიაც. საწვავზე ყველაფერი დამოკიდებული. ჩვენ გვინდა ძირითადად საწვავი გააფთეს, რომ მგზავრიც ხავდეს და მანაც ყმაყოფილი იქნებოდა ჩვენც. ისე აზრი არ აქვს მუშაობას. ჩვენ ვუცით ახლა ერთი თვე თუ გავუკაჩეთ, ნახავ თუ არ იქნება მუშაობა, გავაგდოთ უნდა ყველა. აზრი არ აქვს მუშაობას. აზრს ვაკეთებდა, მაგრამ არ აკეთებდა. 50-60 ლარი, ახლა სახში მიაქვს 30-25 ლარი. ფირს მოემატა, ყველაფერს მოემატა და არა იმის შეშულა. ჩვენს გვერდება გზავრებისა დამატებული ფასი მომცხო. ფიზიკურად ხომ ვერ გავზრდით, თუ სახელმწიფო არ ის გა. 3 ლარი მიდის და მიდის უკვე. მე 5 ლარამდე ასევა ესე. და ყველა გავჩერდები. TV25-თან საუბრისას ერთ-ერთი გადამზიდი კომპანიის ჯორჯიან ტრანსის ხელმძღვანელი ხარჯების სწორად გადანაწილების საჭიროებაზე საუბრობს. კომპანიებმა ახალი ტარიფის განსაზღვრისთვის აუდიტი დაიქირავეს. მაკონტროლებლის დასკვნაში წერია, რომ საწოვის ფასების, COVID რეგულაციებისა და მგზავრთა ნაკადის გათვალისწინებით საფასური 50-ის ნაცვლად მინიმუმ 70 თეთრით უნდა განისაზღვროს. ბევრი მძღოლი უკვე გამოეთიშა, ვეღარ მუშაობს უკვე. ხარჯების ეს მოთხოვნა არის უკვე დიდი ხანია, 6-7 თვეა, რომ ამ მოთხოვნაზე გვაქვს საკითხი დაკენებული, მაგრამ რა თქმა უნდა, ვითვალისწინებთ მოსახლეობის ინტერესებსაც. შევიკავეთ თავი, რამდენადაც შესაძლებელი იყო, იმდენხანს შევიკავეთ თავი. მინიმუმ 20 თეთრით უნდა გაიზარდოს მგზავრობის ტარიფში რა. როდის მიმართეთ მერიას განცხადებით მოთხოვნის საფუძველზე? ანუ ბოლოს ახლა ერთი განცხადება გუშინ შევიტანებ. მოქალაქეები მიკროავტობუსებით მგზავრობის საფასურის 20 თეთრით მატებას უარყოფითად აფასებენ. ხალხი საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაძვირებისთვის მზად არაა. ამ ყველაფერში კი ქალაქის ხელმძღვანელობის პასუხისმგებლობას ხედავენ. ხალხს ფული არ აქვს, ხელფას არ აძლევენ, არაფერს არ აძლევენ და რა ეს გაძვირება კიდე ბენზინისა ცვირია და ყველაფერი. მთავრობის ბრალია, რომ არ მუშაობს მთავრობა, არაფერს არ აკეთებს. ეს დელნიკები არიან ყველა. ბენზინი რო გაწმინდა, რა ხნა და ბამწოლება, გეკითხებით, უბრალოდ თქვენა, გაწმინდა, აბა არ უნდა გაწმინდეს, ეს ვერ გამიგეთ, ცოტა რა ხალხი. იმიტომ გაშერებულია მთელი სატრანსპორტო საშუალება, არ დადიან მარშრუტები 20 ნომერი, არ დადის 46, არ დადის. მე ვეთანხმები მწოლებს გარკვეულწილად, მე ცოტა მაი ხალხი, მე მწოლი არ ვარ, მაგრამ აიც რომ უყურებ ადამიანურად, ასე გამოდის. ავტოსატრანსპორტო სამსახურმა მოსაკრებელი გაუქმოს დროებით მაინც ამ COVID რეგულაციების და საერთოდ ამ ეკონომიკურ კრიზისის შედეგად. და შეიძლება ამით მძღოლებთან შეთანხმება გაგეცეს, რომ მოსაკრებელის არ გადახდის შემთხვევაში მძღოლები არ გააძვირებენ მგზავრობას. ეს შესაძლებელია, ამის გამოსავალი შეიძლება. ფაქტურად ეს მოსაკრებელი არაფერი არ იქნება ბიუჯეტისათვის. თქვათ ისეთი ხარჯები აქვს მან წარმომადგენლობითი ახა საკრებულოებში სამსამი მოადგილე დაუნიშნეს ფრაქციებს და კომისიებს და რა ვიცი და მაგეს არ დაფინანსებით შეიძლება იმ მოსაკრებულს გაუქმება და მგზავრობის იგივე ფასზე დატევა. გადამზიდი კომპანიების ინიციატივა მიკროავტობუსებით მგზავრობის საფასურის გაძვირებასთან დაკავშირებით ბათუმის საკრებულომ უნდა განიხილოს. თუმცა ქალაქის წარმომადგენლობითი ორგანო პირველ სხდომაზე ვერ დაკომპლექტდა. როდის შეადგება მომდენო სხდომა და როდის განიხილავენ საკითხს ახლადარჩეული დეპუტატები, ამ დრომდე უცნობია.